საპარლამენტო არჩევნებში რეგისტრაციაზე განაცხადის შეტანისთვის პოლიტიკურ პარტიებს ვადა დღეს 18 საათამდე აქვთ. გუშინ დაახლოებით პირველის საათისთვის მმართველი პარტიას დარეგისტრირდა. რეგისტრაცია კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალმა პოლიტიკურმა სუბიექტებმაც გაიარეს. ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებისა და პარტიული სიების წარდგენის ვადა ცესკო-ში 1 სექტემბერს იწურება. ცესკო-მ უკვე 20-მდე პარტია დაარეგისტრირდა. დღეს 6 საათზე იწურება განაცხადების შემოტანის ვადა იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომელთაც სურთ, რომ დარეგისტრირდნენ და მონაწილეობა მიიღონ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ბოლო მონაცემებით 40 პოლიტიკურ პარტიას აქვს შემოტანილი განაცხადი რეგისტრაციაზე, მათგან 17 პოლიტიკური პარტია არის უკვე დარეგისტრირებული. იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომლებიც არ არიან კვალიფიციური სუბიექტები და არ ყავთ წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში, მათ უნდა მოიტანონ მხარდამჭერთა სიები. ამ სიების მოტანის ბოლოვადა არის 15 აგვისტო. შესაბამისად, ამ სიების შემოწმების შემდეგ ცესკო-მ იღებს გადაწყვეტილებას ამ პოლიტიკური პარტიების დარეგისტრირების თაობაზე. დღეს ეწურებათ პარტიებს აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებისთვის რეგისტრაციის ვადას. პოლიტიკურმა ორგანიზაციებმა ბათუმში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საარჩევნო კომისიაში განაცხადი დღეს 18 საათამდე უნდა შეიტანონ. აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები საქართველოს არჩევნების პარალელურად 1 ოქტომბერს გამართება. ავტონომიური რესპუბლიკის ამომრჩეველს საქართველოს სხვა რეგიონებისგან განსხვავებით ორის ნაცვლად 4 ბიულეტენი გადაეცემა. უმაღლესი საბჭოს არსებული 18 დეპუტატის ნაცვლად წელს 21-ის არჩევა მოხდება, მათგან 6 მაჟორიტარული, ხოლო 15 პროპორციული წესით აირჩევა.